აგვისტოს ომის დროს განადგურებული ბორჯომის ტყის აღდგენის გარემოს დაცვის სამინისტრო დღეიდან იწყებს პროექტზე 2008 წელს ფინეთის მთავრობამ და გარემოს განვითარების ფონდმა 1.5 მილიონი ევრო გამოყო. სოფელ დაბის ტყის სატყეო ტერიტორიაზე მდებარე 16 ჰექტარი მიწის ნაკვეთზე 2500-ზე მეტი ადგილობრივი ჯიშის ნერგი დაირგვება. პროექტის მიხედვით შერჩეულ ტერიტორიაზე დღეიდან ნიადაგი მომზადდება და ტერიტორიის შემოღობის სამუშაოები განხორციელდება. ბორჯომში დაბის მიმდებარე ტერიტორიაზე ფინეთის მთავრობამ 2008 წელს გამოყო 1.5 მილიონი ევრო. შედგა მაშინ პროექტი, დაიგეგმა სამუშაოები, მაგრამ ეს ყველა საქმიანობა დაიბლოკა. სამინისტროს აქტიურობით, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობით ისევ ფინეთის მთავრობასთან, გაეროს განვითარების პროგრამასთან, რომელიც წარმოადგენს განმახორციელებელს ამ პროექტისას, შევძელით ის, რომ პროექტიდან დარჩენილი თანხები მივმართეთ ისევ იმ მიზნისკენ, რისთვისაც იყო თავდაპირველად გამოყოფილი.